ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი ეპიზოდი დეგვერენ ჩხოლაძესთან ერთად. ქუთაისი მახინჯაურის რეისის სამგზავრო მატარებელი ურექთან ახლოს წყალწმინდაში ავტომობილს შეეჯახა შემთხვევის შედეგად ავტომობილში მყოფი ორი მგზავრი კი ადგილზე გარდაიცვალა. მცხოვლი კი თავდაპირველად ლანჩხუთის საავადმყოფოში მოათავსეს, მოგვიანებით კი ის ბათუმის საავადმყოფოში გადაიყვანეს. სამგზავრო მატარებელი შემთხვევის ადგილზე ერთი საათის განმავლობაში იყო გაჩერებული, მატარებელმა გზა მხოლოდ მას შემდეგ გააგრძელა, როდესაც პოლიციამ სარკინიგზო სამსახურის თანამშრომლების დაკითხვა დაასრულა. საქმეს ლანჩხუთის რაიონული პოლიცია იძიებს. გაგედილ შლაგბაუმში ადემოჩილა სიგნალი და გადმოვიდა ეს მაშინა. მოდიოდა ლანჩხუთის მხრიდან. მადალებელი უკვე მოახლოებული 10-15 მეტრში. Ну, пиздави, ეგრევე შეუვადა შიც. მიუხედავად ჩემი კვირილისა, ხელით ქვენებისა, არ მოაქცია ყურადღება დაში და არ ვიცი. აღინიშნებოდა თავის და ხურული ტრამვა, კანატვინის და ხურული ტრამვა. ჩერილობა კეფის არეში, მარცხენა მხრის არეში, იმყოფებოდა კომაში. გადაყვანილი იქნა მარჩილ სუნთქვაზე, გამოძახებული იქნა რეფერალური სამსახურის ბრიგადა და ავანტყოფი გადაყვანილი იქნა ქალაქ ბათუმის მედინის კლინიკაში. ამჟამად გადაყვანისას ავანტყოფი მდგომარეობა იყო კრიტიკული. ამ წუთებში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძნევანიშვილი ბაღდადში მოსახლეობას ხვდება. ბაღდადში იმყოფება ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მირიან, მოგესალმები და გისმენთ. Я გამარჯობათ, მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში ქართული ოცნების штаბთან, სადაც ბიძინა ივანიშვილი სულ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა. აი თქვენ შეგიძლიათ ახლა მე ოპერატორს ვთხოვ კადრში, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბიძინა ივანიშვილი როგორ გამოვიდა ქართული ოცნების штаბიდან და მასთან ერთად მსვლელობით მიემართებიან ქართული ოცნების აქტივისტები და აგრეთვე ბაღდა ის მოსახლეობა. ჩვენთვის ცნობილია ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილი აქტივისტებთან ერთად და მოსახლეობასთან ერთად გამოემართება სტადიონზე და სადაც უფრო ფართო შეხვედრა გამოემართება დაახლოებით 1 საათის განმავლობაში. ჩვენ რა თქმა უნდა მიყვებით მოვლენების განვითარებას და დღის მთავარ გამოშვებაში აუცილებლად შეგატყობინებთ უფრო დეტალურად ბიძინა ივანიშვილისა და ბაღდათის მოსახლეობის შეხვედრის შესახებ დეტალებს. ჩვენ ახლა კადრში შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი მსვლელობას. ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების აქტივისტებთან ერთად მიემართება ბაღდათის ცენტრალური სტადიონისაკენ, სადაც გამოემართება შეხვედრა მოსახლეობასთან. მადლობა მერიანეს, მირიან გორგოძე იყო. შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილი ბაღდადში მხარდამჭერებს ხვდება. განაგზობთ გამოშვებას სახალხო დღესასწაულზე დასრებას. კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამ დრომდე ვერ ახერხებენ ადგილზე კვლავ რჩება საპატრულო პოლიცია. ისინი მთელი დღის განმავლობაში დიდგორის გადასახვთან არიან მობილიზებული. ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები დიდგორის მისასვლელთან ფეხით მივიდნენ მას შემდეგ, რაც საპატრულო პოლიცია მათი სამაშტო ტაქსების საგზაო მოძრაობის წესების დარღვევით გააჩერა და საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა. ახალგაზრდების ნაწილმა დიდგორამდე მისვლა კერძო ტაქსების მოახერხა. სამაშტო ტაქსების მძღოლებს პოლიცია მორასლარიანი ჯარიმის ქვითრები ამოუწერა, ისე რომ მათვის არ განუმარტავთ თუ რატომ გადაიყვანეს მანქანები საჯარიმო სადგომზე. პატრულმა 10-ზე მეტი ქართული ოცნების სამაშტო ტაქსი ერთ და იგივე დარღვევისთვის თბილისის სხვადასხვა უბანში გააჩერა. მე როგორც ხედავთ, აქ საპატრულო პოლიციას აქვს ბზა გადაკეტილი. არ გვაძლევენ უფლებას, რომ საერო დღესასწაულს დავესწროთ, ჩვენ ერო დღესასწაულს დავესწროთ. ეს გაბედა დღეს მიხეილ სააკაშვილმა და უთხრა ყველას, რომ ვისაც გაჩვიათ ნაციონალური მოძრაობის მაისურები, ჩვენ შეგვიძლია დავესწროთ დიდგორობას და ვისაც აწვია ქართული ოცნების და გნებავთ რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც ჰქონდათ სულო დასწრებოდნენ ამ გონიციებას, აეკრძალათ ასულიყვნენ დიდგორს. გაგვაჩერეს გზაზე უმიზეზოდ პატრულმა, წაგვართვეს მანქანა. მაგის შემდეგ ვიდექით სიცხეში დავქოვეს, აი სრულიად უმიზედოს. შემდეგ ფეხით მოვაწყეთ მსვლელობა. მე მეგობრებმა რაღაც ერთად მოვიფიქრეთ და მაინც ამოვედით დღეს და ერთად გავართ, აი ამდენი ვართ დღეს, შეგიძლიათ შეხედოთ. საპატრულო პოლიციამ დიდგორობაზე მიმავალი ქართული ოცნების სამაშტო ტაქსები თბილისში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მიზეზად გააჩერა. სამი სამაშტო ტაქსი, რომლებსაც ოცნების ახალგაზრული მოძრაობის წევრების ახალხო დღესასწაულზე გადახავდა, საპატრულო პოლიციამ საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა. ახალგაზრდების თქმით, სამართალ დამცავები მათ ჯერ კიდევ ოფისებიდან აედევნენ.
სამრცხვინო არის რაც ხდება ახლა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არ უშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ თუ რა ვიცი გლოობენ შეიძლება ახლა ზუსტად არ აღვაქვს დაკვირვების საშუალება. კიდევ ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი, აქ არის სოფლიოში ყველაზე კორუმპირებული და სამრცხვინო და უზნეო პოლიცია, რომელსაც სააკაშვილი უწოდებს ხოლმე ხშირად ყველაზე რეფორმირებულს და დემოკრატიულს. სიაში წერია რა მანქანების ნომრების გვიწერია, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცეთ. და სია ვინ გადმოგცა და კარგი თქვა. თვითონ რა რა სია ვინ გადმოგცა? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ ხოლმე ხოლმე იმ მანქანებს. და ეს არის მანქანით არ არის. ჩვენი ყველა მასუტკა გაჩერებულია, აი ბიჭები ხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური მეგონი, რომ თვით დღესასწაულზე არ გუშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის, რომ გვაჩერებენ და ყრიან მასუტკებინა გუჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედიან. დიდგორობაზე წასვლა ვერც თავისუფალი პარტია თავისუფალი საქართველოს ახალგაზრდული ფთის წევრებმა შეძლეს. დიდგორისკენ მიმავალი სამაშტო ტაქსი თბილისის გასასვლელთან საპატრულო ეკიპაჟმა გააჩერა. პოლიციელებმა მძღოლი 125 მუხლის 19 პუნქტის მიხედვით დააჯარიმეს და სამაშტო ტაქსი საჯარიმოს ადგომზე გადაიყვანეს. თავისუფალი საქართველოს წევრები მუხტარს პოლიტიკურ დევნა დაფასებენ, რადგან მათი თქმით ავტომაგისტრალზე არც ერთი მანქანა არ მოძრაობდა და სამაშტო ტაქსი უბრალოდ მანევრის კი არ შეუსრულებია. საერთოდ პოლიტიკური ნიშნით დევნა მხოლოდ ამხოლოდ აქ ჩვენ არანაირი დარღვევა არ გაგკეთებია ელემენტარული გამომდინარე იქიდან რომ ზავირებაც მანქანებს შორის არ გაუკეთებია მძღოლს უბრალოდ მანქანებიც არ მოძრაობდნენ ქალაქში იმ პერიოდში და შესაბამისად დირექტივები ზემოდან აქვთ მიღებული და ამ დირექტივებს ასრულებენ უსინდისოდ და უმამოდ ამ წუთებში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიზნე ევანიშვილი სტადიონისკენ მიემართება და ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მივადგინოთ თვალი ამ კადრებს. ესო აღარ მოდის? ეთერში ვარ, ხო? ხო, ხო. პირდაპირ კადრები ბაღდადიდან, სადაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ამომრჩევლებს ხვდება, ახლა კი განვლოდოთ გამოშვებას. მე მინდა ყველას შევახსენო, რომ აქაურ ველზე ჩვენთან ერთად იდგა მაშინდელი ნატო ჯვაროსნული ლაშქარი, რომელიც ჩვენთან ერთად ისავდა საქართველოს თავისუფლებას ამ ხუთჯვრიანი დროშის ქვეშ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დიდგორობის დღესასწაულზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, დიდგორი ხუთი ძირითად პრინციპს განასახიერებს. საქართველოში არაზოს არ შეშენებულ რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რეულის შემდეგ დავით აღმაშენებლის შემდეგ არაზოს საქართველოში ასეთი აღმშენებლობა როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვანთ ბოლომდე, ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე. და მეხუთე პრინციპი, ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება, რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიკრება, ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის, ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენი ხანს, ბევრი ხანს ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ. აბა თქვენიც. კუბას სანიკიძე დიდგორობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქართული ოცნების ქუთაისის ორგანიზაციის წევრებთან ერთად დავით აღმაშენებლის საფლავზე იმყოფებოდა კოალიციის მაჟორიტარმა კანდიდატმა და აქტივისტებმა გელაჩის საფლავი ყვავილებით შემკეს ანთლები ანთეს და საქართველოს ისტორიაში დიდგორის ბრძოლის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე ისაუბრეს. დღეს არის დიდებული ზეიმი, სრულიად საქართველოში არის დიდგორობა. ეს არის ყველაზე დიდი სამხედრო წარმატება ჩვენს ისტორიაში.
გენიალური დავით აღმაშენებლის მიერ შექმნილი დიდგორმა გვაჩუქა თბილისი, დიდგორმა გვაჩუქა ერთიანი საქართველო. თბილისში ქართული ოცნების კიდევ ერთი სამაშტო ტაქსი დააჯარიმეს კოალიციის ტექნიკური ჯგუფი დასავლეთში შეხვედრაზე მიდიოდა მათი თქმით ოფისიდან გასულ მანქანას საპატრულო ეკიპაჟი თავიდანვე აედევნა. სანაპიროზე პატრულის თანამშრომლებმა მიკროავტობუსი გააჩერეს და 1-საათიანი ლოდინის შემდეგ მძღოლი 200 ლარით დააჯარიმეს. მანქანა კი საჯარიმო სადგომზე გადაიყვანეს. პოლიციის თანამშრომლებმა კოალიციის წევრებს ავტობუსში არსებული აპარატურა და ნივთები ადგილზე დაატოვებინეს. ბოლოს უთხრეს რომ თქვენ შექმნით საავარიო სიტუაცია, რომელიც თქვენ უკან მომავალ მანქანას უშლიდა ხელს და მე შემიქმენით მის უკან მე მომდიოდიო და მე შემიქმენით საავარიო სიტუაციაო. ამის საფუძველზე დააჯანიმეს 200 ლარი და მანქანაც გადაიყვანეს საჯარიმოს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ბრელს თხოვნით მიმართა გააძლიერონ ლოცვარათა საარჩევნო პერიოდმა მშვიდობიანად გამბლოს, როგორც უწმინდესმა და უნიტარესმა ილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში ბრძანა. საქართველოში ახლა რთული პერიოდია და ქვეყანა არჩევნებისთვის ემზადება. უწმინდესმა და უნიტარესმა წიგნის მნიშვნელობაზეც ისაუბრა პატრიარქი. ყოველ კვირას წიგნს დაასახელებს, ხოლო ხუთშაბათობით ახალგაზრდულ ცენტრში ამ წიგნის განხილვას ილიამ მეორე პირადად დაესწრება. უწმინდესის კურთხევით წიგნის განხილვა ტრადიციულ სახეს მიიღებს. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა ტრადიციულად რამდენიმე გვარი დალოცა ჩადუნელების სულაძეები, ხვადაგიანები, ჯანიაშვილები და სულაიები. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც სულ ბოლოს დგას წიგნის კითხვაში. ჩვენ არ ვიწუხებთ თავს წიგნის კითხვით. ჩვენ ვართ მიჯაჭული ამ ინტერნეტზე და ტელევიზიაზე და ამ ტექნიკაზე, რადიოტექნიკაზე. და მე მინდა ასევე ვთქვათ, რომ ეხლა ესეთი რთული პერიოდია. საქართველო ემზადება არჩევნებისთვის. და დააძლიერეთ ხელი მოსვლა, რომ მშვიდობით გამოვლოს ამ პერიოდმა და ერმა აირჩიოს ის, ვისაც მის საფრთხეს წინაშე ღვთისა. კახიკალაძის ადვოკატებმა დღეს სააპელაციო სასამართლოში თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება გაასაჩივრეს. აღნიშნული საჩივრით ადვოკატები კახიკალაძის დაჯარიმებისა და მისი უძრავ მოძრავი ქონების დაყადაღების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს დადგენილების გაუქმებას ითხოვენ. სააპელაციო სასამართლო ვალდებულია სარჩელი 48 საათში განიხილოს. საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმის საფუძველზე 10 აგვისტოს კახიკალაძე 16,954,900 ლარი დააჯარიმა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ სასნობარო ლაბორატორიას რიჩარდ ლუგარის სახელი მიენიჭა. ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში ლუგართან ერთად მონაწილეობა საქართველოს პრეზიდენტმა და ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა მიიღეს. ლუგარის განცხადებით მისთვის დიდი პატივია, რომ ლაბორატორიას მისი სახელი მიენიჭა. მისივე თქმით, საქართველოსთან მეგობრობა, თანადგომა და პარტნიორობა მისთვის ბევრს ნიშნავს. სიტყვით საზოგადოებას მიხელ სააკაშვილმას მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნული ლაბორატორია ბევრ მეცნიერს გაზრდის. დღესვე ლუგარმა და ვებერმა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის მშენებლობას ჩაუყარეს საფუძველი. აი რა განსხვავება ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს დევანდელ მომავალში. ეს იმათ გასაგონათ მომავალს ვიცი ძახში, რომ ო რა განსხვავება ამერიკა რუსეთში, ძალიან დიდი განსხვავება. ამ ინსტიტუტით საქართველო კუთვნილ ადგილს დაემკვიდრებს ისტორიაში. მისი მეშვეობით ათასობით სიცოცხლის გადარჩენა მოხდება. საქართველოს ექნება შესაძლებობა, რომ იზრუნოს ჯანმრთელობაზე თავისი მოქალაქეებისათვის და ამავდროულად ამ მიმართულებით რეგიონში ლიდერი გახდეს.
Amerikeli senatori Richard Lugari opozicijis წარმომადგენლებს თბილისის მერი ოჩი შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსების განცხადებით საუბარი ოქტომბრის არჩევნებში იყო. როგორც ირაკლი ალასანია აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების შემდგომ ხმის დაცვის პროცესს დააკვირდება. როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა, მნიშვნელოვანი აქცენტი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგზეც გაკეთდება. შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანი და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე დაესმნენ. თავარი რასაც გაუსვა ხაზი სენატორმა არის რომ განსაკუთრებული ყურადღებით დააკვირდებიან როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს რომელიც განაწილდება პოლიტიკურ ასე ვთქვათ პარტიებს შორის ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთის ოკუპაციაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის რომ ამერიკის შეერთებული შტატები და განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას რუსეთის ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან ვისაუბრეთ ეკონომიკაზე და აუცილებლად აღინიშნა რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარე მდგომარეობაში. ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის ყველა თაობისთვის. ეს გვესმის ყველას კარგად, ვინც ერგვება საქართველოს პოლიტიკაში, ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს, რომლებიც გულშემატკივრობენ საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თაობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ სენატორი, რომელიც მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული საქართველოში ჩვენს მხარდასაჭერად. სადაც არ უნდა წავიდეს, ჟურნალისტ ეკა დუგლაძეს ვიდეოკამერით აღჭურვილი კაცების ჯგუფი დასდევს. ისინი ამბობენ, რომ ჟურნალისტები არიან სახეში მიკროფონებს აჩეჩებენ და თავს აბეზრებენ უაზრო კითხვებითა და ვულგარული შენიშვნებით. ამ შინაარსის სტატიას Associated Press-ი აღწელებს. სტატიაში ასევე საუბარია მეცხრეარხის რეპორტიორის ნოდარ ჩაჩუას შემთხვევაზეც და დეტალურადაა მოყვანილი ჟურნალისტებზე განხორციელებული ზეწოლის ფაქტები. ავტორი ქვეყანაში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებსაც იხსენებს. სტატიაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მოქალაქეობის ჩამორთმევაზეც საუბარი. სააკაშვილი იკვეხნის, რომ საქართველოს დემოკრატია ის შუქურად იქცა მას შემდეგ, რაც 2004 წელს ის პრეზიდენტად აირჩიეს. მაგრამ ოპონენტები ამბობენ, რომ დემოკრატია კლებულობს. ოპოზიციის ლიდერები, დამკვირვებლები და ჟურნალისტები დაშინების შესახებ აკეთებენ განცხადებებს და მთავრობას განსხვავებული აზრის წინააღმდეგ საბჭოთა მეთოდებით ბრძოლაში ადანაშაულებენ. აღნიშნულია უცხოურ გამოსემაში. 2 აგვისტოს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ დიმიტრი კორიფაძემ პარტიულ აქტივისტებთან შეხვედრა ჩოხატაურის გარეუბანში ერთ-ერთ ადგილობრივთან ჩაატარა. შეხვედრა დილის 11 საათზე დაიწყო და მას სკოლის პედაგოგები, დირექტორები, არასამეწარმეო იურიდიული პირები, ხელმძღვანელები და სხვადასხვა საჯარო სამსახურის წარმომადგენლები დაესწრნენ. კურიანიუსის ინფორმაციით, შეხვედრების სხვადასხვა სოფელში ღამის საათებში სიმართება. საკვირაო შეხვედრაზე მისულმა ადამიანებმა კითხვაზე რატომ იყვნენ მისულები, კურიანიუს პასუხი არ გასცეს. მიმა მართლა მაინტერესებს. ვაუ, შეხვედრა ადამიანებთან, ახლა. აა, ვიცი რა, ადამიანებს მეტადონ მარჯვახში. არა, თქვენი შეხვედრის ადგილი აქ, დამთავრდა ჩვენ ვაქში. პურმარილი როგორ გამწადებია? პურმარილი, ოჯახში ვარ და პურმარილი არც ვიცი თუ არა. რა თანხი დგას? რა თანხი? მაინტერესებს. ზურა, მოსყიდო ადამიანებს რომ პატიჟები და პურმარილს, ხო? შეპესე ბურჯის ქონების ახალი მესაკუთრის შეპესე გამას მოთხოვნის საფუძველზე საჩხერის ავტოფარეხიდან ახსრულების ბიუროს თანამშრომლებმა 19 ერთეული სხვადასხვა ტიპის ავტომანქანა წაიყვანეს. ბურჯის კუთვნილ ავტოფარეხში დასაქმებული 50-მდე საჩხერელი უსამსახუროდ დარჩა. კომპანიის ქონება აუქციონზე 2 აგვისტოს დაახლოებით 8.7 მილიონ დოლარ ლარად გაიყიდა. ქონების ახალი მესაკუთრის შესახებ კი მხოლოდ 3 დღის წინ გახდა ცნობილი. მანქანები უნდა გადავიყვანოთ ჩემზენს, შეპესე გამას უნდა გადავაბოროთ მანქანები, მისი კუთვნილი მანქანა. ანუ შეპესე გამა არის ახალი მეპატრონე? დიახ. სახელგვარი თვითონ ფლობელის თუ შეიძლება როგორ ვთქვა? არ ვიცი, შეპესე გამა არის თვითონ ფლობელი, მეტი სახელგვარი რა არის. ბურჯის კუთვნილი ავტომანქანები მეყავს 3.19 ერთეული აზრთოფნაში, დანარჩენები ვერ არის ისე რომ თავის სვლით ჩავედონ თბილისში და არ ვიცი რას მოახერხებენ. მუშაობდი. ძოლად და აღმოჩნდი ეხლა ისეთ სიტუაციაში რომ უკვე უმუშევარი მქვია. აქედან გამომდინარე ჩემი ოჯახი უკვე შიმშილობს. ქართული ოცნების ტრიბუნის მაჟორიტარობის კანდიდატმა ელისო ჩაფიძემ ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანია თანაგუნდელის კახიკალაძის მხარდაჭერით დაიწყო. კახიკალაძემ ტრიბუნის მოსახლეობას ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გააცნო, ძირითადი პრობლემები, რომელიც ტრიბუნელებთან შეხვედრისას გამოიკვეთა, უმუშევრობა, მიგრაცია და არასამართლიანი საარჩევნო გარემოა. მოგვიანებით კახიკალაძემ სოფელ ორპირის სტადიონზე ახალგაზრდებთან ერთად ფეხბურთის გითამაშა. დაუსველი ოჯახი არ დარჩება საქართველოში ამ კრიმინალებისაგან.
ვიცით რა ზეწოლა წმიდის, რა ზეწოლა სახდენენ, ეს არ ხდება მარტო აქ მერწმუნეთ. საქართველოს ყველა რეგიონში და ყველა სოფელში ასეთი მდგომარეობაა, მაგრამ ძალიან დიდი მუხტია ხალხში. დღეს ჩვენი მტერია უმუშევრობა, დიქტატურა, რომელიც მიხეილ სააკაშვილი ცდილობს სასაცილო დიქტატურა დაამყაროს ქვეყანაში, გაჭირვება და უბედურება. ამის წინააღმდეგ ვიბრძვით და გეუბნებით, რომ თქვენ ხართ მამაკაცები, რომლებიც წინ უნდა გამიძღოთ აი ამ ხრესილის ბრძოლაში. 8 წელი საკმარისია. კომუნისტებივით რო დაждენ, აღარ მიდიან. კომუნისტებს აგინებენ. ლანძღავენ და თვითონ უკვე აღარ მიდიან. ფოთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს ამჯერად ის 9 აპრილის ქუჩის იმ კორპუსში მივიდა, სადაც საკრებულოს თავმჯდომარე ცხოვრობს. შეხვედრაზე სოციალურ პრობლემებთან ერთად საუბარი საკუთრების ხელყოფის ფაქტებსაც შეეხო. საკუთრებაში არსებული ავტოფარეხები 2011-12 წლებში ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით დაინგრა. ის რაც ხდება არის არ ვიცი მე ამას რა სახელი უნდა დავარქვა, როდეს ყოველი ნაბიჯი გადადგმული ადამიანების და განსაკუთრებით ქართული ოცნების არის დაჯარიმების სერიალი, რომელიც უკვე გადაიზარდა ბუფონადაში. სასაცილო ხდება ეს ყველაფერი. არც ერთი ქვეყნის სასამართლო არ მიიღებდა ისეთ სამარცხვინო გადაწყვეტილებებს, რასაც სასამართლოები აკეთებენ, იგივე კალაძის დაჯარიმება, ბიძინა ივანიშვილის ისე უკანონო დაჯარიმება და ასე შემდეგ. უნდა დასრულდეს ეს თავშობულობა. სხვაგვარად შეუძლებელია ქვეყანაში თავისუფალი საარჩევნო გარემოს შექმნა და წინაპირობების შექმნა, რომ ხალხმა გააკეთოს თავისუფალი არჩევნები. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი მარნეულის ქარხანას ესტუმრა. პრემიერი ქარხანაში მიმდინარე წარმოების პროცესს და ქარხნის სამომავლო განვითარების გეგმებს გაეცნო. მერაბიშვილმა ქართული პროდუქციის ხარისხის ამაღლებაზე და ადგილობრივი ბაზრის ათვისების შემდეგ ჭარბი პროდუქციის ექსპორტზე გატანის ხელშეწყობაზე ისაუბრა. მერაბიშვილმა ყურადღება გაამახვილა ადგილობრივი მოსახლეობისგან ნედლეულის ჩაბარების და გადამუშავების აუცილებლობაზე. მარნეულის ქარხანაში 300 ადამიანი დასაქმებული, ქარხანამ წელს ადგილობრივი მოსახლეობისგან 20000 ტონა სხვადასხვა ნედლეული ჩაიბარა. ლიანი კონსერვის ბაზარი 70 მილიონი ლარი შემოდის იმპორტი. მათ შორის არის ბარდა, კიტრი, სხვადასხვა კონსერვი. ჩვენი ამოცანა არის, რომ უკვე წელს სერიოზული რაც შეეხება კიტს ბრავეულობაში თითქმის 60% ბაზარი ავიღოთ წელს და დანარჩენ სეგმენტებში თქვა ბარდაში, ტომატ პასტაში მინდა რომ წელს 50% ავიღოთ ბაზარი, რასაც უკვე ის ნებლეული გვაძლევს საშუალებას, რაც მოსახლეობას შემოაქრო, ეს გეგმა იქნება შესრულებული. ამ ეტაპზე მოსახლეობისგან მიიღეთ 150-200 ტონა პომიდორის სახით ნედლეულს, რომლის გადამუშავება ხდება ტომატის სახით, ხდება ტომატების ჩამოსხმა სხვადასხვა ზომების და კილოგრამებში. დაახლოებით 200-150 ტონა მოსახლეობისგან არის ჩვენი ფირმისგანაც იგივე რაოდენობა, დაახლოებით ანუ საშუალოდ 300-250 ტონა დღეღამეში მუშავდება პროდუქცია. მოსახლეობა შეხვდა კოალიციის დეპუტატობის კიდევ ერთი კანდიდატის ზვიად ყვაჯანტირაზე შეხვედრა ურეკის შემდეგ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნაგომრისა და ძიმითის მოსახლეობასთან გაიმართა. ყვაჯანტირაზე ადგილობრივებს ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გაასნო. ჩვენ ვაგზელებთ გეგმურ შეხვედრებს ამ მოსახლეობებთან. როგორც ხედავთ, დრო ძალიან ბევრი არ აქვს, 50 დღე დარჩა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე, მაგრამ მანამ ჩვენ მოვლათ ხელისუფლებაში, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევხვდეთ ჩვენს მხარდამჭერებს. ძალიან ცოტა სინამდვილეში ხალხი, იმიტომ რომ ბევრია წასული თურქეთში სამუშაოდ, ჩაის საკრეფად, თხილის საკრეფად. აქ დასახმების პრობლემა არის ძალიან პირველი გადასაჭრელი საკითხი და ჯერავს რომ რაღაცნაირად უკეთესობა ან ხრი იქნება და ამიტომაა ეს ხალხი მოსული, ამიტომ საინტერესო საუბარი წარიმართა, არის შეკითხვები, არის პასუხი და ელოდება ცვლილებებს და უკეთესობას. წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგზობენ პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერებიც, ამჯერად ისინი გურჯაანის რაიონის სოფელ ჭანდარის მოსახლეობაში შეხვდნენ. პარტიის ლიდერებმა ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები გააცნეს. კახა კუკავამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. ეხა ჩვენ ტელევიზიები მაინც და მაინც არდოთ ჩვენს საზოგადოებასთან შეხვდებით. ჩვენ არ მოგწონს ის, რომ საქართველოში ბოლო ეს წელი არის დამყარებული არის ვაშინგტონის მართლობა, რამაც გააჩანაგა საქართველოში დემოკრატიაც, გააჩანაგა სოფელიც, გააჩალაგა ქალაქიც და გააჩანაგა ქართული კულტურა და ტრადიციებიც და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ ყველა დამოკიდებული არის ამ ქვეყანაში ხელისუფლება ერთი ხელით და ოპოზიცია მეორე ხელით ამ ამერიკულ გრანტებზე და დახმარებებზე. დღეს კახეთში გლეხ ჭირდება
მიცა, რომელიც ჩინელებს მიყიდას უკვე, ტყე, რომელიც არაბებს მიყიდეს და რუსეთის ბაზარი, რომელიც ჩაკეტა და არა იუსტიციის სახლები და პლასმასის პალმები. მოსახლეობა შეხვდა საჩხერის გამგებელი ზურა ცერცვაძე, ამჯერად შეხვედრა მეორე საშუალო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა. ცერცვაძეს ადგილობრივებმა დასუფთავების პრობლემისა და ტრანსპორტის არქონის გამო უსაყვედროს, გამგებელმა პირობა დადო, რომ ამ პრობლემებს უახლოეს დღეებში მოაგვარებს. მეზობი არ არის და ეს მეზობის პრობლემა არ გადასაწყვეტი და დაველაპარაკებ ახლა დასწრებს სამსახურს და გადავწყვეტ ამ პრობლემას. ალის პრობლემა იყო რომ მოდი ხარ ბაზრიდან დალიოს და მეორე აქეთკენ არ არის დაასუფთავოს ეს ადგილი ამოყოფილი და მესამე პრიური სამბა 10 წელია და 10 საქმე თუ არ გაკეთებული ჯერე 10 საქმე ან 1 საქმე თუ გააკეთეს თავიდან ბოლომდე ან საერთოდ რა გააკეთეს. დღეს ცოტნეობას აღნიშნავენ ხობში, სადღესასწაულო წირვა ხობისა და ფოთის მიტროპოლიტმა გრიგოლმა იმ ტაძარში აღავლინა, სადაც გადმოცემის თანახმად ცოტნე დადიანის ნეშტია დაკრძალული. წირვას ქართული ოცნების ხობის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი გიგა ბუკია თანაგუნდელებთან ერთად დაესწრო. სადღესასწაულო წირვას ესწრებოდა ხობის მოქმედი მაჟორიტარი გოდერძი ბუკია, რომლის კანდიდატურის წარდგენას მაჟორიტარობის პოსტზე მართველი გუნდი უახლოეს დღეებში გეგმავს. წირვის დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა გრიგოლმა საკვირაო ქადაგებაზე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ არჩევნების შემდეგ ხელისუფლებამ და ოპოზიციამ მშვიდობიანად უნდა აღიარონ შედეგები. ავაზლოს ლოცვა ჩვენი სახელმწიფოს მთავრობისა და მხედრობისათვის, რათა მათთვის ლეგიტიმურად მინიჭებულ ვადებში შეინარჩუნონ მტკიცედ ქვეყანა. რათა მშვიდობიანად, როცა მოვა მისი დრო, ხვალ იქნება ამარჩევნებში, იქნება თუ მომავალ არჩევნებში, მშვიდობიანად ისწავლონ გადაცემა. ხელისუფლება, რომელიც ვერ დაისავს წესრიგს ქვეყანაში, ის აყოფილა ღირსი მაშინ ხელისუფლებაში ყოფნისა. ულოცავ სრულიად საქართველოს, ულოცავ ჩემ რაიონს, ცოტნეობას, მისი ნეშტი აგანიშვენებს, ხოლო მისი სული ფარულოს სრულიად საქართველოს არის წმინდანად აღიარებული და მისი ლოცვა შეეწიოს ამ ძნელბედობის ამ ჩვენ ქვეყანას. ცოტნეს ცხოვრება არის მაგალითი, თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა. დიდი დღესასწაულია წმინდა ცოტნეს აღნიშნების დღე, ულოცავ მთელ საქართველოს, ულოცავ ჩემ ხალხს. ბედნიერი ვარ, რომ ეს ტაძარი არის ჩემს რაიონში, ხობში, და დღეს ძალიან ბევრი ხალხი ვნახე, რომელიც დღეს ლოცულობდა, მოვიდა ლოცვაზე, მრევლი მრავლდება და ეს არის დიდი ბედნიერება. ვაჩნაძიანის გიორგი მაისურაძის სახელობის სოფლის ისტორიული მუზეუმის შენობა უკვე წლებია ამორტიზირებულია. მუზეუმში დაცულ ეთნოგრაფიულ მასალას ისტორიულ შენობასთან ერთად განადგურების საფრთხე ემუქრება. ვაჩნაძიანის ისტორიული მნიშვნელობის მუზეუმს დაანგრევის საფრთხე ემუქრება. ზიანდება მუზეუმში განთავსებული სხვადასხვა პერიოდის არქეოლოგიური მასალაც. დაანგრევის ეტაპზე ამას უნდა პატრონობა შვილო, რომ არ დაიკარგოს, რომ შთამომავლებს გადაეცეს. იქიამდე არსებობდა და იყო, რომ საშუალო მდგომარეობაში იყო. გიორგი მაისურაძე დამფუძნებელი, დამაარსებელი, ძალიან დიდ ყურადღებას აქცენდა, იწვევდა ხალხს მობძანდით, ნახე, დაათვალიერეთო, ჰქონდა ყველანაირი, ესე იგი, თუკისადმე რამეს ნახან და სამუზეუმოსა მოქონდა. გურჯაანის სამუზეუმო გაერთიანების დირექტორის შოთა უტიაშვილის თქმით, ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმი დამთვალიერებლისთვის რამდენიმე თვის წინ დაიხურა. მიზეზი შენობის ავარიული მდგომარეობა გახდა. მე-17 საუკუნის ხელნაწერი ბიბლია, ქალის ამკაულების აბრძოლო და შრომის იარაღები, ერეკლე მეორეს წყალობის სიგელი და სხვა უნიკალური ნივთები კი გურჯაანში შალიკაშვილების მუზეუმის საცავში გადაიტანეს. ექსპონატების ერთი ნაწილი ყუთებში ჩააწყვეს და შენობის ერთ ოთახში განათავსეს. სახურავი უკანა ხრიდან იყო დაზიანებული და ახლა დაეცა პატარა ხემოტყ და იქა და ის დაეცა და აზიანა, მაგრამ იქ ამოქოლეს ყველაფერი და ისე გაკეთდა, რომ არ არის საშროება და ის ოთახს რაც ინახება დაცულია და ისა და მანდ არის დარაჯი, მანდ არის ხალხი გვერდით მეზობელი და ყველაფერი და დანგრევას არ ექვემდებარება, უნდა აღდგეს ეგ შენობა. ეგ არის ისტორიული სტატუსი მიენიჭა, ისტორიული ძეგლის სტატუსი და ეგ შენობა უნდა აღდგეს და ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ძეგლთა დაცვის სააგენტომ. ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმის შენობას კულტურის სამინისტროს ისტორიული ძეგლის სტატუსი რამდენიმე თვის წინ მიენიჭა. სამინისტროს გადაწყვეტილებით მუზეუმის აღდგენითი სამუშაოები 2003 წელს დაიწყება, თუმცა ვაჩნაძიანელები ფიქრობენ, რომ სახურავის გარეშე დარჩენილი შენობა ზამთარს ვერ გაუძლებს და მთლიანად ჩამოინგრევა.
Batumi ქართული ლუდის ფესტივალს მასპინძლობს, მასში საქართველოსი ლუდის მწარმოებელი კომპანიები და რესტორნები მონაწილეობენ. ფესტივალი უსტისის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ტარდება, ის ვინც ყველაზე მეტ ლუდს დალევს სპონსორებისგან ფულად, ჯილდოს და სიგელებს მიიღებს. ფესტივალი დღეს საღამოს დასრულდება. ასეთი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ბათუმური ლუდის პოპულარიზაცია ხალხმა. უკეთ გაიცნოს ეს ლუდი, შეიყვაროს და დააგემოვნოს. წელს მეორე ტარდება ქართული ლუდის ფესტივალი, როცა მონაწილეობს საქართველოს ლუდის მწარმოებელი ყველა კომპანია. აქ არის არა მარტო ლუდის წარმოებელი კომპანიები, წარმოჩენილია არის რესტორნები და ის პროდუქტების წარმოებელი, რომელიც ახლოს არის, ასე ვთქვათ, ლუდთან და მისი დასაყრდნობელი პროდუქტები. ნიკა აგიაშვილის ფილმ „წვანე ისტორიის რეალური გმირი“ ვენ ვლაჰაკისი საქართველოსში საქმიანი ვიზიტით იმყოფება. ვლაჰაკისი ამერიკის ერთ-ერთი ლიდერი კომპანიის მმართველია, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს აწარმოებს. ამერიკული წვანე მოძრაობის ფლაგმანი ქართული ბაზრი დაინტერესდა. ეს ფრენდლი პროდუქტის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი თბილისის სუპერმარკეტებში უკვე იყიდება. მათ აქვთ ხუთი ქარხანა ამერიკაში, რომლებიც უშვებენ 150 დასახელების ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს. ვენი ძალიან საინტერესო პიროვნებაა, მასზე მხატვრული ფილმი არის გადაღებული. ფილმის პრემიერა იყო ლოს-ანჟელესში. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოში დაგავა ეს ფილმი. 1967 წელს გადაწყვიტეს შემეკრა კომპანია, რომელიც არ დააზიანებდა ეკოსისტემას. ეს ფრენდლი პროდუქტი ეკოლოგიურად სუფთა სარეწო საშუალებებს აწარმოებს. ის დიდი პოპულარობით სარგებლობს ამერიკაში და სურვილი გვაქვს ევროპამაც გაიცნოს. მომავალ წელს ჩვენი პროდუქცია საბერძნეთშიც იქნება. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა. აქედან ჩვენ გვეკბავთ გავიდეთ უკრაინის, თურქეთის და აზერბაიჯანის პასუხი. ჩვენი კომპანიები არის კალიფორნიაში, ნიუ-ჯერსიში, ფლორიდაში, ვაშინგტონში და ახლა ვზრუნავთ გავაფართოვოთ არეალი. მოხარული ვარ, რომ საქართველოში შემოვიდეთ ჩვენი პროდუქცია, აქედან ჩვენ კავკასიის სხვა ქვეყნებშიც გავალთ. ჩვენ უკვე ერთი წელია ქართულ ბაზარზე ვართ. ამ დროისთვის სულ ეს იყო პირდაპირ ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვები, ზუსტად 9 საათზე დავბრუნდებით დროებით.